მე დამაბარა იმიმ თქვენთან დიდი მოკითხვა დღეს უნდა და მოსვლა მაგრამ სასტრაფოდ გამოიძახეს გადაღებაზე თბილისში შეკითხვები მოგცა და ჩვენ ძალიან მოგვეწონა მისი საუბარი ჩვენს რა თქმა უნდა ვთქვათ რომ კარგია მისასალმებელია ვერ შემოუდგეთ ამ ქართულ ოცნებას იმიტომ დავიღალენ ჩვენს გოლოდობლოს ძალიან კმა ყოფილი ვარ რაც ილაპარაკა ნამდვილად ვეთახმები ამ სიტყვებს და რასაც ესე იგი თვითონ იტყვის და შეგვისრულებს ჩვენთვის ის უფრო უკეთესი იქნება და საქართველოს რო ფეხზე დადგება ნორმალური ცხოვრება რო გვექნება შეთყვე რა ადრევე ხალხი გაუბედურებული. ო, აი, უბრალოდ გაუბედურებული იყო. გაგვემოცხოვრეს ამის დედაოტი და ეგრე შეიძლება. ძალიან მაგარი სოფელია, დიდი სოფელია, ძლიერი სოფელია. ყველამ ყველაფერი იცის, არავის არაფერს არ ეშინია. და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად არჩევნებზე. კიდე ერთხელ დავწუნდი მე დღეს.